რატომ მას გითხარით რომ ამუნდენი მეწოთი მინდა იმგივე დრომით. მე მიხარია რომ ეს თემა წამოწიეს მარტივ მიზეზის გამო. იმიტომ რომ ხედავ როგორ უჭირთ. ყოველთვის გავსი თემები იწევა, მაშინ როცა პროკურატურას უჭირს და რატომღაც სამწუხაროდ ამ თემაზე დღეს პროკურატურის გაგრძელება არის საპატრიარქო. ეთყობა საპატრიარქოშიც იმ ლობს, იმ ჯგუფს ძალიან უჭირთ. ეს ერთი. თუ რატომ უჭირთ, მივალი ხლა მაგ თემამდე და შემდეგ გავშეფოთ კონკრეტულად ეს თემა. კი ბატონო. ის რომ ეს ჯგუფი საპატრიარქოში კი არ იკულებს, როგორც თქვენ მზანე და თქვენ ლოგიკურად დასვით კითხვა, მაშინ პრობლემა არ არის. არამედ არის დაინტერესებული ჯგუფი. ხო დეკანოზი გიორგი მამალაძე ან გამტყუნდეს ყველაზე უარეს შემთხვევაში მისი დისკრედიტაცია მოხდეს. შეგიძლიათ დაარქვათ ყველაფერს თავის სახელი, მაშინ რა ჯგუფზე ლაპარაკობთ, ვინ წარმოადგენს ამ ჯგუფს? შორინა თეთრაშვილის ხელმძღვანელობა პირდაპირ კითხვი და მისი ჯგუფი. პირდაპირ გეუნა, არ ვერიდე. დავიწყე პირდაპირ. აი საპატრიარქო რომელიც როგორც ბატონი ედიშერი ბზანებს თითქოს ესე უფრთხილდება მის ღვთელს. სად იყო მაშინ, როცა მის ღვთელს აბრალებდნენ პატრიარქის კონტროლს? თუ ამოიღეს ხმა ერთი და როცა გაირკვა რომ მას არ ედავებოდნენ, რაიმე პრეტენზია თუ გაუჩნდათ ამაზე. მეორე, როცა საკუთარი მღვდლის მიმართ გადათელეს უდანაშაულობის პრეზუმცია და ამას დამიჯერეს სტრასბურგი თავის სიტყვას იტყვის. სად იყო საქართველოს საპატრიარქო? დიდი ბოდიში, მაგრამ საქართველოს საპატრიარქო სად იყო ამ სამი თვის განმავლობაში, როცა ლამის ყოველ შაბათკვირას დადიოდა საქართველოს პროკურატურა და 4000 ფურცელ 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 აცნობდა. ერთხელ მაინც დაეძახებინა ჩვენთვის და ჩვენი პოზიცია მოესმინა. სად იყო საქართველოს საპატრიარქო მაშინ? დიდი ბოდიში, მაგრამ სად იყო საქართველოს საპატრიარქო 8 მარტს, როცა ყოველგვარი დამახინჯებულად კონტექსტიდან ამოკლეჯილად გაუშვეს დეკანოზის მიმართ ვიდეოები და გადათელეს მისი უფლებები ყველანაირად. სად იყო საქართველოს საპატრიარქო მაშინ, როცა მას აშანტაჟებდნენ და ეუბნებოდნენ რომ თუ არ გააფორმე, არ დაადებ ხელს მეუფე დიმიტრის და სოსო ოხანაშვილის, მაშინ შენ არ საპროცესოს გამოგიჭირდება. ამას ეუბნებოდა კონკრეტულად პროკურატურა. სად იყო? მე არაერთხელ გავაკეთე განცხადებ. დაინტერესდა თავიმე საქართველოს საპატრიარქოდან საკუთარი მღვდლის მიმართ? ვიმე დაინტერესდა? სად იყო საქართველოს საპატრიარქო მაშინ, როცა საქართველოს სამართლის სასამართლო პრაქტიკაში პრეცედენტი მოხდა საკუთარ მღვდელს ემუქრებოდნენ პირადი ცხოვრებით? სად იყო საქართველოს საპატრიარქო მაშინ? სად იყო მაშინ საქართველოს საპატრიარქო? ან თუ ესე იკვლევენ პატივცემული ედიშერი და მისი ასე თქვა და არ ვიცი ვინც ამ ინფორმაციებს აწვდიან და ვიკვლევთ თუ ამბობენ, სად იყო საქართველოს საპატრიარქო მაშინ დეკანოზი მამა გიორგი მამალაძემ მილიონობით ხასუსვა, მილიონობით დარღვევები ამოიღო საპატრიარქოში და მაგიტოროზის ციხეში და აუდიტის დასკვნები როა? სად იყო საქართველოს საპატრიარქო მაშინ? მაინტერესებს აქედან გამომდინარე, გადავალ ახლა სწორედ მაგ თემას. დღეს გვაქვს შემდეგი პიმპონკი. გამოხტება ვიღაცა, იტყვის რაღაცას დეკანოზე, დავამთავრებ უკაცრავად. არა, გამოხტები მე ვიღაცა თქო, მე არ მითქვას, არ ვასახელებ და მე მგონი ბატონო ედიშერ თქვენ თვითონ მე არასოდეს სუბორდინაციას არ ვარგვი. მე მგონი დამეთახმები. გამოხტება ვიღაცა და იტყვის რომ მამა გიორგი მამალაძეს იყო ესეთი პიროვნება, ესეთი მე გამოვარ ჩვენი ადვოკატები გვიწევს სამი დღე თავის მართლა. შემდეგ გადავა ეს თემა, ახალი თემას ამოწევენ. კიდე ახალი თემა. ახალი გაჩნდა ბატონ გიორგი. ნახეთ, ჩვენ გვაქვს ზუსტად მაქმედი დოკუმენტი, რომელიც ბატონმა ედიშერა. აი ზუსტად მაქმედი. აქედან გამომდინარე არის პასუხი მარტივი. რომ ჩვენ ასე თავის მართლების რეჟიმში ვარიყოთ, სწორედ მაგიტომაც ესეთი ცილისწამებისათვის ვაპირებთ და ძალიან გულიმწყვება. აი იცის ბატონ ედიშერმა ჩემი მიზდამი და მოკიდებულება და გულიმწყვება, მაგრამ ვაპირებთ ცილისწამებისათვის და პატივისათვის და ღირსების შელახვისათვის, რაცაც სამი დღეა ტირაჟირება ისმის ამ თემაზე სასამართლოს მიმართოთ და იგაეცემა პასუხი ამ თემის წამება რაში მდგომარეობს? ის რომ მოდი ეს კომპანია ეს